გამარჯობა, მე ნუცა ვარ და უკვე 8 თვეა გადაცემა ფერმის წამყვანი ვარ. Ამ ხნის განმავლობაში ბევრი ძალიან საინტერესო და ახალი რამ ვისწავლე და ბევრი ახალი მცენარეც გავიცანი. Თუმცა ვენახში ყოველთვის განსაკუთრებული გრძნობა მეუფლება. ეს ალბათ ქართველების და იმ კულტურის და ისტორიის დამსახურებაა, რომელიც ჩვენ ვაზთან გვაკავშირებს. დღეს მე ამ ვენახის სტუმარი ვარ და ისეთი შეგრძნება მაქვს თუ კარგად დავუგდებ ყურს, ბევრ საინტერესო ამბავს მომიყვებიან. Ახლა კი გაგაცნობთ ყვარელის რაიონში, სოფელ შილდაში, გამორჩეულ მევენახე მეღვინეობის მეურნეობას, რომელსაც წარმატებით უძღვება და-ძმა ანა და ანდრია მირიანაშვილები. გამარჯობა. ერთი 2 წლის წინ გადაცემა ფერმა იყო უკვე თქვენს მეურნეობაში სტუმრად და გააშუქა თქვენი წარმატება. Ეხლა გვაინტერესებს როგორ გაართვით თავი პანდემიის პერიოდს და რამდენად მდგრადი აღმოჩნდა თქვენი კომპანია ამ გამოწვევის მიმართ. კი, ნამდვილად იყო 2 წლის წინ, რისთვისაც მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ თქვენი სიუჟეტისთვის. რაც შეეხება პანდემიას და მის შემდგომ პერიოდს, თვლით რომ საკმაოდ რთული წელი იყო, შარშანდელი და ეს წელიც ნაწილობრივ, მაგრამ გავართვით თავი, არ გავაჩერეთ მუშაობა და თვლით რომ მაინც წარმატებულად ჩავამთავრეთ ეს პერიოდი. Ეხლა ინტერვიუს გავაგრძელებთ ანდრიასთან და ანას მოგვიანებით დაუბრუნდებით. კარგი. 30 საუკეთესო მეღვინეობაში შევიდა თქვენი კომპანია და 11 ოქროს მედალი გაქვთ. ეს ალბათ წარმატებასთან ერთად გარკვეული პასუხისმგებლობაც არის, როგორ ინარჩუნებთ აი ამ თამასას ბაზარზე. Რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის ჩვენი მეღვინეობისთვის და ვცდილობთ, რომ არასდროს არ დავაგდოთ ხარისხი და ვფიქრობთ, რომ თავიდანვე სწორი გეზი ავიღეთ, სწორ გზას დავადექით და ეხლა ვცდილობთ, რომ გავყვეთ ამ გზას, რასაც ქვია, რომ მოუვაროთ ჩვენ ვენახებს მაქსიმალურად, მივიღოთ ნაკლები მოსავალი რადგან ხარისხიანი ყურძენი მივიღოთ, შემდეგ მივცეთ ღვინოს დაძველების განვითარების საშუალება და შემდეგ მოვახდინოთ მისი ბაზარზე გატანა. კარგად მოვლილ ვენახს და ხარისხიანი ღვინის წარმოებას საკმაოდ დიდი გამოცდილება და ცოდნა ჭირდება. საიდან, როგორ და ვისგან მიიღეთ ეს გამოცდილება? Ჩვენ რომ დავიწყეთ ეს საქმიანობა, ჩვენ ძალიან პატარები ვიყავით, მამაჩემმა გადაწყვიტა დაბრუნებოდა ჩვენი ოჯახის ძველ ტრადიციას და ჩვენ პირადად მისგან მივიღეთ ეს ცოდნა, გამოცდილება. Titon, საკმაოდ გზელი გზა გაიარა, თვითონ პირადადაც ქონდა გამოცდილება, აყენებდა მთელი ცხოვრება ღვინოს, მიიღო ტრადიციული, ასე ვთქვათ, გლეხებისგან, რომელმაც იციან ეს გარემო, ეს ადგილი, როგორ უნდა მოუარო ვენახს ამ მიდამოში და ასევე, რა თქმა უნდა, ლიტერატურიდან, რომელიც არის რამოდენიმე ენაზე გამოსული და პირადად მან დააგროვა ეს ცოდნა. Პირადი გამოცდილების და ასევე კითხვით და სხვადასხვა ადამიანების მიერ გაზიარებული ცოდნით. Ანდრია, რა და რა ჯიში გაქვთ გაშენებული და რა ფართობზე? Ჩვენი მთლიანი ტერიტორია არის 80 ჰექტარი, აქედან 50 ჰექტარზე გვაქვს ვენახი გაშენებული. ძირითადად არის საფერავი, თუმცა გვაქვს გაწითელი, მწვანე. ეხა გვაქვს გეგმაში გვერდზე მდებარე 20 ჰექტარ მიწაზე გავაშენოთ ქისი, ხიხვი, გაწითელი და მწვანე, ცოტა საფერავიც დავამატოთ და უკვე პრაქტიკულად მთლიანი კახეთის რეგიონი გვექნება ჩვენ ვენახებში თავმოყრილი. Ერთ მხარეს მდინარე ჩელთი, მეორე მხარეს კავკასიონის მთები. Როგორ მიკროზონას ქმნის ვენახისთვის? ეს არის ის მიკროკლიმატი, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო საფერავოს ჯიშის ყურძნისთვის. კავკასიონის მთები ეხმარება ვენახს გაგრილებაში, ყოველ ღამე მოდის ცივი ჰაერი კავკასიონის მთებიდან, რომლებიც გადის პირდაპირ ვენახებში, ეს ბუნებრივად აგრილებს მას და ასევე ეხმარება მჟავიანობის დაგროვებაში, რადგან დღისით არის ძალიან სიცხე აქ და ღამე მკვეთრად ეცემა ტემპერატურა და ეს ყველაფერი ეხმარება მას, რომ მჟავიანობა დააგროვოს. რაც შეეხება მდინარე ჩელს, თვითონ ეს ხეობა და ჩელთის ხეობა ეხმარება ასევე ამდიდრებს მიწას, თვითონ ჩვენი ვენახი არის გაშენებული ჩელთის ქანებზე, არის ძალიან მდიდარი მინერალებით და ვენახი აქედან იღებს საკვებს და შემდეგ კვებავს ყურძენს. გადასარევი ადგილი აგირჩევიათ ვენახისთვის. მადლობა. Რამდენად მნიშვნელოვანია მეღვინეობისთვის ადგილწარმოშობის ფაქტორი? მე ვთვლი, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რადგან ბევრი ფიქრობს, რომ აი იგივე რო ავიღოთ კახეთი, კახეთში ყველა მიწა კარგი მეღვინეობისთვის, თუმცა ეს ეგრე ნამდვილად არ არის. ზოგ ადგილას საერთოდ შეიძლება ვაზის გაშენება და ზოგი ადგილი არის საუკეთესო მეღვინეობისთვის. ეს ტრადიციულადაც მოდის, მეცნიერულადაც არის დამტკიცებული და ადგილწარმოშობა გაძლევს ხარისხიან ყურძენს, თუ არ მიიღე ხარისხიანი ყურძენი, შეუძლებელია რომ გააკეთო ხარისხიანი ღვინო. Ამიტომ პირველ რიგში, როდესაც იწყებ მეღვინეობას და ვენახის გაშენება გინდა, უნდა იცოდე იმ ადგილზე რამდენად მოდის ეს კონკრეტული ჯიში, რამდენად ხარისხიან ყურძენს მოგცემს და შემდეგ უკვე ამ ყველაფერს უნდა მიაბა შენი მეღვინეობა, შენი მარანი და წარმოება. ყურძნის ჯიშზეც არის დამოკიდებული რაღაცა კონკრეტული ადგილისთვის, კონკრეტული ჯიში არის. ყველაზე კარგი. Რა თქმა უნდა, ეგრეა ზუსტად. Ახლა შეგვიძლია გადავინაცვლოთ მარანში და იქ გავაგრძელოთ საუბარი. Ბატონო, გადავინაცვლოთ. Რა კარგი სიგრილეა მარანში. Ანდრია, ღვინოს აყენებთ როგორც კასრებში, ასევე ქვევრში. Რომელზე არის უფრო დიდი მოთხოვნა? Ქვევრებზე, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი მოთხოვნა არის მაინც ქვევრებზე, რადგან როგორც იცით, ეს არის უძველესი ტექნოლოგია მეღვინეობის, ასევე არის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობა. და ჩვენ ტრადიციული მეღვინეობა და ძალიან დიდ ინტერესს იწევს ნებისმიერ ღვინის მოყვარულში, ქორში დაყენებული ღვინო. Რამდენი სახეობის ღვინო გაქვთ და რომელია თქვენთვის გამორჩეული? 15 სახეობის ღვინო გვაქვს, წლების და ჯიშების მიხედვით. ჩემთვის ყველა გამორჩეული არის, გააჩნია გარემოს და ხასიათს და იმ ადგილს, სადაც მივირთმევ კერძებს. და გააჩნია რა კერძს? რა თქმა უნდა, გააჩნია რა კერძს მივირთმევ. ხომ არ დაგიმატებიათ ქვევრების რაოდენობა და ვისგან ყიდულობთ, კახელებისგან თუ იმერელი მექვევრეებისგან? Წელს ახალი მარანი ავაშენეთ, გავაკეთეთ, რადგან როგორც გითხარით, ძალიან დიდი მოთხოვნა არის ქვევრის ღვინოზე. Უკვე მესამე მარანი არის ჩვენთვის ქვევრების, რაც შეეხება ქვევრების ყიდვას, ცოტა პრობლემატური არის ჩვენთვის და ალბათ ნებისმიერი ღვინისთვის. Დავიწყეთ კახური ქვევრებით, შემდეგ ვცადეთ იმერული ქვევრებით, ახალი ქვევრები, შემდეგ ძველი ქვევრებიც უკვე ნახმარი და ამოღებული. Თუმცა მაინც ვთვლით, რომ ქართული მეღვინეობისთვის ეს ერთ-ერთი გამოწვევა არის, რადგან საქართველოში რთულია ხარისხიანი ქვევრის ყიდვა და ეგ პრობლემებს წარმოშობს შემდეგ, რა თქმა უნდა, ღვინის გაკეთებაში. Ალბათ იმის ბრალი არის, ნელ-ნელა იკარგება ცოდნა ტრადიციული ძველი კარგი ქვევრის დამზადების. ბევრი რამის ბრალი შეიძლება იყოს, თუმცა ვთვლი, რომ ლოგიკურია, როცა ხარ ქვევრის სამშობლო, როცა ხარ ტრადიციული მეღვინეობა და ქვევრი შენთვის არის პრიორიტეტული. Am ხელ პრობლემებს მეღვინე არ უნდა აწყდებოდეს და უფრო მარტივად უნდა შეიძლება ხარისხიანი ქვევრის ყიდვა და შემდეგ, რა თქმა უნდა, მარნის გაკეთება. Ანუ და წლობით მისი გამოყენება. ხო, წლობით აი ეგ ეს პრობლემა არის, რომ იყიდი, შეიძლება რამოდენიმე წელი იხმარო და შემდეგ დაზიანდეს. და რა თან პრობლემებთან არის დაკავშირებული. რა თქმა უნდა. ისევ დაგვიბრუნდა ანიც და კიდევ ერთი კითხვა და შემდეგ გადავალთ ანისთან კონკრეტულად. Რამდენ ტონა ყურძენს გადაამუშავებთ? Დაახლოებით ყოველწლიურად ვიღებთ 500 ტონამდე ყურძენს და მაგიდან ვაყენებთ ღვინოს, თუმცა არ ხდება რეალიზაცია პირველივე წელს ამ ღვინის და საცავში ეხლა რაც გვაქვს დაახლოებით 600 ტონამდე ღვინო. და ნელ-ნელა ხდება მის დაძველება და რეალიზაცია. და რამდენი ტონა ღვინის შენახვა შეგიძლიათ ამ საწავში? 1000 ტონა. ანა, რამდენად მნიშვნელოვანია ბაზრის დივერსიფიკაცია? ჩვენი კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია არის ბაზრების დივერსიფიკაცია და ამჟამად უკვე 20-მდე ქვეყანაში ვართ წარმოდგენილი როგორც აზიის, ისე ამერიკის და ევროპის ბაზრებზე და ალბათ დამეთანხმებით რომ პანდემიის პერიოდმა ბევრად უფრო კარგად დაგვანახა ყველას თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის რომ ბევრ ქვეყანაში იყოს ჩვენი პროდუქცია წარმოდგენილი, რადგან როდესაც ერთი ქვეყანა კეტავდა თავის საზღვრებს მეორე აღებდა და სულ ესე მონაცვლეობით ხდებოდა ეს პროცესი და სწორედ იმ ფაქტმა რომ მეგონება ჩელთის ღვინოები ბევრ ქვეყანაში იყო წარმოდგენილი ასე ვთქვათ გადაარჩინა ჩვენი კომპანია ამ რთულ პერიოდში და შევძელეთ რომ აქტიურად და წარმატებით გაგვეყიდა ღვინა მსოფლიოს მასშტაბით. Ძალიან კარგი, ეხლა შეგვიძლია სხვაგან გადავინაცვლოთ და უკვე კონკრეტულად ანასთან გავაგრძელოთ საუბარი. Დიახ, გადავინაცვლოთ სხვა დარბაზში. Ana, პირველ რიგში გვაინტერესებს, რა ცვლილებები შეიტანა პანდემიამ თქვენი ღვინის რეალიზაციაში. Pandemijas პირობებში მოგვიწია საერთაშორისო გაყიდვების სტრატეგიის ცვლილება, რადგან ძალიან ბევრი ფიზიკური ლოკაცია მსოფლიო მასშტაბით დაიკეტა როგორც ღვინის ბარები, რესტორნები, თუ ღვინის მაღაზიები და სასტუმროები. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ონლაინ გაყიდვების მიმართულება იყო ჩვენთვის ძალიან საინტერესო. სწორედ ამიტომ გერმანიაში დავაარსეთ 2 საწყობი, შევქმნით ონლაინ გაყიდვების პლატფორმა, საიდანაც მთელი ევროპის მასშტაბით ვახდენდით ჩვენი ღვინის რეალიზაციას და რამოდენიმე თვეში უკვე ძალიან კარგი შედეგი მივიღეთ და ბერმა ახალმა მომხმარებელმა გაიგო ჩვენი ღვინის შესახებ და დააგემოვნა ჩვენი ღვინა. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია ის, რომ შევედით Amazon-ის ონლაინ გაყიდვების პორტალზე გერმანიაში და შემდეგ მქონა კარგი გამოხმაურება და გავხდით ყველაზე გაყიდვადი ქართული ღვინის კომპანია გერმანიის Amazon-ზე. Ui, რა კარგია. Ესე იგი შეიძლება ითქვას, რომ პანდემიამ ერთგვარი ბიძგიც მოგცათ, რომ უფრო გაგეფართოვებინათ თქვენი გაყიდვები. კი, პანდემიამ ბიძგი მოგცა, რომ ონლაინ მიმართულება უფრო აგვეთვისებინა და ამ ხრივ გაგვეფართოვებინა ჩვენი გაყიდვების არეალი. Რა არის საჭირო იმისთვის, რომ აი ესეთი გამოწვევის დროს კომპანია არ წავიდეს ზარალზე და რამდენად რთული არის ახალი ბაზრების მოძიება? ნამდვილად რთული არის ახალი ბაზრების მოძიება, იმიტომ რომ საერთაშორისო ღონისძიებები ფაქტურად ყველაფერი ჩაიშალა პანდემიის პერიოდში, შესაბამისად დეგუსტაციებიც და ღვინის გამოფენებიც არ ტარდებოდა, ამიტომ ბევრ ცვლილებებთან მოგვიწია შეგუება, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი კომპანია არც ერთი დღე არ გაჩერებულა და ვცდილობდით რომ ახალი გზები მოგვეწიებინა ჩვენი პროდუქციის ცნობადობის ასტამაღლებლად და ასევე რეალიზაციისთვის. ამიტომ ჩვენ ვაგზავნდით ხოლმე წინასწარ ჩვენ პარტნიორებთან პროდუქციაზე, შემდეგ უკვე ონლაინ ფორმატში ვატარებდით დეგუსტაციებს თუ შეხვედრებს. უფრო აქტიურად შევედით ამერიკის ბაზარზე. სადაც ძალიან საინტერესო სტატისტიკა არსებობს, რომ პანდემიის პერიოდში ალკოჰოლური სასმელების და ღვინის მოხმარება გაიზარდა. ამიტომ ჩვენც გამოვიყენეთ ეს შანსი. Ძალიან კარგი წინსვლა არის ამერიკის ბაზარზე შესვლა. პრემიუმ ხარისხის გარდა კიდევ რა არის საჭირო მარკეტინგული თვალსაზრისით, რომ მოთხოვნადი იყოს პროდუქტი. Მარკეტინგული თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი პოზიციონირებით შევიდეთ ახალ ბაზარზე და შეფუთვა და ბრენდინგი გქონდეს სწორად და კარგად გაკეთებული, რადგან მილიონობით ღვინო არის მსოფლიო ბაზარზე და მათ რომ გაუწიოთ კონკურენცია და სასურველი ვიყოთ უცხოელი მომხმარებლისთვის, აუცილებელია რაღაცა ტენდენციების გათვალისწინება. აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყოველთვის გავაგზავნოთ ჩვენი პროდუქცია იქნება ეს გამოფენა თუ ღვინის დეგუსტაცია და ავიღოთ დარგის ექსპერტების შეფასებები თუ ჯილდოები. ჩვენ მაგალითად ამ ორ წელში ავიღოთ 14 ოქროს მედალი და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოფენაზე მოგცეს შოუს საუკეთესო ღვინის სტატუსი და მსგავსი ჯილდოები, რა თქმა უნდა, ბრენდის ცნობადობას ამაღლებს. ჩემი რჩევა იქნება, რომ ყველამ მიიღოს მონაწილეობა კი გამოფენებსა თუ სხვადასხვა დეგუსტაციებში. და თან ძალიან რთული არის, რომ მოხდე ღვინის ექსპერტების ყურადღების ცენტრში და თქვენ ეს ძალიან კარგად გამოგივიდათ. კი, ნამდვილად ძალიან რთული არის ექსპერტების ყურადღების ქვეშ მოექცე. შეჯიბრება ხდება არა მარტო ერთი ქვეყნის ღვინოებს შორის, არამედ სხვადასხვა წამყვანი ღვინის რეგიონების ღვინოებს შორის, ეს როგორც არის საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი და ასე შემდეგ. ძალიან კარგ საქმეს აკეთებთ, კარგი ქართული ღვინით, წარმატებებს გისურვებთ მომავალშიც და დიდი მადლობა დღევანდელი საინტერესო დღისთვის. მადლობა თქვენ საინტერესო ინტერვიუსთვის. ასეთი იყო ფერმის მოგზაურობა ვაზისა და ღვინის სამყაროში. აქეთ კავკასიონის მთები, იქით მდინარე ჩელთი, შუაში კი კარგი ვენახი და მირიანაშვილების ოჯახის მიერ შექმნილი მსოფლიოში სახელგანთქმული ღვინო.